ჰამასის ლიდერის მკვლელობასთან დაკავშირებით დიპლომატიური სკანდალი მწიფდება. რამდენიმე დღის წინ მაბუჰი დუბაის ერთ-ერთ სასტუმროში გარდაცვლილი იპოვეს. დუბაის პოლიცია ამტკიცებს, რომ მკვლელობის უკან ისრაელი დგას, თუმცა ოფიციალური ისრაელი მომხდარზე პასუხისმგებლობას ამ დრომდე არ იღებს. ეჭმიტანილთა უმრავლესობა ევროპის მოქალაქეა. დაკავებისას მათ ნაწილს ბრიტანული, ზოგს ირლანდიული, ფრანგული და გერმანული პასპორტები აღმოაჩნდათ. დღეს გაირკვა, რომ სამი მათგანი ავსტრალიის პასპორტით გადაადგილდებოდა. საქმეს ავსტრალიის ფედერალური პოლიციაც იძიებს. გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ჩვენი ქვეყნის პასპორტების გამოყენება რაიმე სახით ისრაელის ინტერესებს ემსახურებოდა, ავსტრალია ამ ფაქტს მეგობრულ ნაბიჯად ნამდვილად არ მიიღებს, განაცხადა ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრმა სტეფან სმიტმა. პალესტინელი ექსტრემისტის მკვლელობას ორშაბათს ევროკავშირიც გამოეხმაურა.